ყველა იმას ამბობს რომ პოლიციას ვალი ქონია და ვალი უთხოვია და იმაზე დარევია ჩუნ ეს ყველა ყველა მაგას დავინახე ის რომ ჩემი შვილები როგორ დახოცა აი ესე ამოიღო როელი და დახოცა ჩემი თვალი დავინახე მაგრამ მოყოლისტია როგორი აი ჩუბი ქონდათ მე ად ამან ამოიღო და ორივე შესრულა ფული ფულია გადასახდელი თუ რაღაცა აი ეგ კი არ ვიცოდი ეხლა დღეს მითხრეს რა რაზე მოვიდა ზეც კი უნდა რომ ფულს არ არის თურმე რა ზეც არასულია და ადრინდელი ვალი ქონია